მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft Bed Wars, მოკლედ. წინა ვიდეო გადავიღე EFC-ზე, დღეს კი ვითამაშებთ eFootball-ზე უფრო სწორედ და დღეს კი ვითამაშებთ Bed Wars ტელეფონში მოკლედ. ჩემს სახეს არასდროს არ დამიდია Bed Wars-ი, ესაა პირველი ვიდეო და ვნახოთ როგორ მოგეწონებათ ჩემი თამაში. ახლა სიმართლეს გეტყვით, გასაოსად არ ვთამაშობ, მაგრამ არც ძალიან საშინლად ვთამაშობ. უბრალოდ ჩემი მიხედვით უფრო უკეთესად შემიძლია თამაში. დიახ. კაროჩე, დღეს უბრალოდ Bed Wars იქნება რა. არაფრით განსაკუთრებული, ჩვეულებრივი ნახავთ როგორ განვითარდება მოვლენები. აქ პირდაპირ ვიღაცები გადმოვიდნენ და ვიღაცამ ვიღაცა მოკლა და ყვითელი ფერი ჩამოეშორა თამაშს, აი რა წამებში უკვე წამებში. აქ ლოგინს ჯერჯერობით მარტო ტყავით. ტყავი კი არის რა, ცხვრის მატყლით შემოვღობავ, უკვე ოთხი რკინა გროვდა და ვიყიდი ხმალს. ქვის ხმალს და ახლა შევეცდები რომ ჩემი ლოგინი უფრო უკეთესად უფრო გავაძლიერო, მოკლედ. სანამ აი ეს იტვირთება, მაგალითად შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. ხანდახან იმ ამბები მევა, იმიტომ რომ გახმოვანების დროს ნუ სხვა და თამაშის დროს ცოტა სხვა. ეს ვიდეო გადაღებულია ცოტა ერთი კვირის წინ და ახმოვანებ ახლა. ხო, ბაიერნი პსჟ-ს რა შეეხება, მე ძალიან მეწყინა ბაიერნმა რო წააგო. და ორი ხელი არ დანიშნეს, ნუ ეგ თავისი ახსნა აქვს მაგასაც. ნუ შეიძლება უბრალო ფეხბურთის მაყურებელმა იფიქროს, რომ ეს ხელი იყო აშკარად, მაგრამ ნუ კარგი, მოდი მაგას დავანებოთ თავი, ეს ხელი არ ყოფილა, მოკლედ საჯარიმოში რაც მოხდა კარგი. ახლა რაც შეეხება, ზღვის ბაზაზე გადასვლა ვცადე, მაგრამ რკინები ავიღე ჯერ და შევეცდები უფრო გავძლიერდე და ისე გადავალ. მოკლედ, მოდი წინასწარ გეტყვით, რომ ვიდეოდან არ გახვიდეთ, საკმაოდ კარგი მატჩი იქნება. მატჩი თუ ქვია ამას, კარგი ხელი გამოვა. ნუ აქ ყვითელს უკვე ბაზა დანგრეული აქვს, წაფილოსმერმა გაუნადგურა. უკვე დავრჩით ოთხი გუნდი. დიახ, მწვანე, რომელსაც გაუნადგურეს ლოგინი ახლახან. და კიდევ წითელი, თეთრი და სტაფილოსფერი. მე ვარ წითელი ფერი, ანუ ჩემს გარდა სამი. სამ ნახევარი ერთს ნუ ლოგინი განადგურებული აქვს. ახლა აქედან გადავბობღდები ცენტრისკენ. შევეცდები. ყოველ შემთხვევაში ცოტა ხანში. ჯერ ცენტრს ვერ იდები, იმიტომ რომ მაინც მეშინია. არ ვარ როგორც გიხადეთ პროფესიონალი. ახლა მას დავუნგრევ ლოგინს და გავიქცევი აქედან. ჩვენმა გაქცევის გეგმამ წარმატებით ჩაიარა და სტაფილოსფერს გაუნადგურეთ ლოგინი. ესე იგი დავრჩით ორი ადამიანი, მე და თეთრი ფერი. ო, სტაფილოსფერი მოკლეს კიდევაც, მე და თეთრი ფერი დავრჩით, რომელსაც ლოგინი არ გვაქვს განადგურებული. მწვანე არ არის, ცოცხალია, მაგრამ ლოგინი განადგურებული აქვს. აქ კიდე გავაძლიერებ უფრო ჩემს ნივთებს. კიდე ერთხელ შეგახსენებთ, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რადგან ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაცია. ამ რკინებით ახლა endstone-ებს ვიყიდი და ჩემს ლოგინს მოვაფარებ ლამაზად, რომ endstone-ების გატეხვა არის ყველაზე რთული ბლოკია, რაც კი შეგიძლია შეიძინო. მგონი თუ ობსიდიანი არა. აქ ვთამაშობ ახლა Lifeboat-ის სერვერზე. თუ გინდა რომ სხვა სერვერზე ვითამაშო, აქ ამან სცადა ჩემ მოკლა, მაგრამ როგორც ხედავთ, მომკლა კიდეც. მაგრამ ლოგინს ვერ გატეხს. ვერ ან არ. გატეხს. უი, გატეხს. მწვანემ ლოგინი გამიტეხა, მაგრამ თვითონაც დაგვემშვიდობა. დავრჩით ერთი ერთზე. ლოგინ გატეხილი მე და ლოგინ გაუტეხელი თეთრი. მოკლედ, ძალიან დიდი ხანი მოვერიდებით ერთს, ახლა თქვენ თვითონ ნახავთ როგორ განვითარდება მოვლენები უკვე. ჯერ მარტო ოთხი წუთია გასული, რაც ეს თამაში დაიწყო. აი კი აჩვენებს მე-16 წუთია და 20 წუთია სულ დრო და უკვე მარტო ორი ვართ დარჩენილი. და როგორ განვითარდება მოვლენები, თქვენთაც ნახეთ, ჩაუჯექით ვიდეოს. ამდენი ხნის შემდეგ მე და თეთრი ერთმანეთს შევხვდით და აქ შერკინება მოხდება, აი როგორც ხედავთ, ავაცილე, მაგრამ აქ აღარ ავაცილებ, დამარტყა პირველი, მოჯადოებული ხმალი აქ როგორც ხედავთ, მე არ მაქვს ესა და მოვკარი, წარმოუდგენლად ერთ გულზე გადავრჩი. მას ის კი ჩემზე უკეთესი იყო, მოჯადოებული ხმალი ქონდა, მაგრამ აქ რადგან გოლდები დავითრიე, უკვე ყველაფერი გაძლიერებული მაქვს. ახლა დროა მოვაჯადოო ჩვენი ნივთები. მერწმუნეთ ეს ყველაფერი ასე არ დასრულდება, ძალიან კარგი ხელი გეროდებათ წინ. დიახ, დიახ. და შეგახსენებთ, რომ არხი გამოიწეროთ და ვიდეო დალაიქოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მჭირდება. თუ გინდათ მეტი ბედვარსის ვიდეო გადავიღო, მაშინ დაწერეთ კომენტარებში. შემიძლია გადავიღო Skywars-ი, Skyblock-ი. ნუ Minecraft-ი იქნება ახლა რამოდენიმე, მომდევნო ერთი-ორი თვე ჩემს არხზე Minecraft-ის არხად გადაკეთდება ცოტა ხანი. იმიტომ რომ ნუ კარგიცაა კიდევ. სურვაივალი დაიდება დიდი ალბათობით ამის შემდეგ. ნუ მოკლედ აქ კიდევ ერთხელ შევერკინებით ერთმანეთს, მე ეს ვესროლე. მოკლედ რაღაც დიდი დემეიჯი გავუკეთე ამით, ნამდვილად. ძალიან ბევრ დემეიჯს აკეთებს ეს. და აქ დავუბრუნდები ისევ ჩემს ბაზაზე. ნუ როგორც ხედავთ, ჯერ ძალიან საინტერესო არცაა, მაგრამ კარგად განვითარდება მოვლენები მე აქ. და კიდევ ერთხელ უკვე მესამედ შევერკინებით ერთმანეთს, ფაირბოლი მანაც მესროლა, მეც უკან დაუბრუნე, შერკინება მოხდება ახლა აქ, როგორც ვხედავთ, რა კომპვა მიწყო და წავაგე ეს მატჩი. მოკლედ, ვიდეო ამით დასრულდა, იმედია მოგეწონათ. ნუ ნორმალური მატჩი გამოვიდა, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი თუ გინდათ რომ მეტი ბედვარსი ან სკაივარსი ან მეტი მაინკრაფტი გადავიღოთ და ნახვამდის.